მოგესალმებით, ეს გადაცემა #ია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მარიამ დაკიძე და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით. კორონავირუსი იქნება დღეს მთავარი #ი. ბოლო მონაცემებით საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების დადასტურებული მხოლოდ ერთი შემთხვევა გვაქვს. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ვარაუდობენ, რომ მონაცემები შესაძლოა გაიზარდოს, თუმცა ეს პანიკი საფუძველს არ ქმნის. გუშინ მთავრობის ბრიფინგის შემდეგ აფთიაქებსა და სასურსათო მაღაზიებში მოქალაქეებმა სურსათის და მედიკამენტების მომარაგება დაიწყეს. აფთიაქებში დამცავი პირბადეების დეფიციტია. ეკონომისტები ვარაუდობენ, რომ თუ პანიკა ამ ფორმით გაგრძელდება, შესაძლოა ამან ეროვნული ვალუტის გამყარების პროცესი დააზარალოს. კორონავირუსის პრევენციაზე ვისაუბროთ ვატო სურგულაძესთან, რომელიც ჯანდაცვის სპეციალისტია. კორონავირუსის გარდა დღეს კიდევ ერთი თემაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც მასშტაბურმა ეპიდემიამ გადაფარა. ფიქრობთ, თუმცა ვფიქრობთ, რომ ეს თემა არის აქტუალური და ყურადღების მიღმა არ უნდა დაგვრჩეს. გაფიცული მეშახტეები იქნება დღეს. მორიგი #ი. კოტე ერისთავი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი იქნება სტუდიაში ჩვენთან სტუმრად. თბილისის საქალაქო სასამართლომ ანას ბაღთან მიმდინარე მშენებლობა დროებით საქმის განხილვის დასრულებამდე შეაჩერა. მოსახლეობა და სამოქალაქო აქტივისტები უკვე მესამე წელია ვარკეთილში მდებარე ანას ბაღის ტერიტორიაზე დაგეგმილ მშენებლობას აპროტესტებენ. როგორ შეხვდა მშენებელი კომპანია სასამართლოს განჩინებას და მოვლენების რა სახით განვითარების მოლოდინი აქვთ ანას ბაღის დამცველებს? ლევან ქართველიშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და დეტალებს გაგვაცნობს. შეგახსენეთ, რომ Facebook-ში შეგიძლიათ გადაცემის პირდაპირ ეთერის რეჟიმში თვალისდევნება, აქვე შეგიძლიათ მოგწეროთ კითხვები სტუმართან და ასევე გამოთქვათ მოსაზრებები. ახლა კი მარიამ შეუდგეთ პირველ თემას. პირველი #ი კორონავირუსი. უკვე 48 ქვეყანაში დაფიქსირდა აღნიშნული ვირუსი. ბოლო მონაცემებით ინფიცირებულთა რიცხვი გუშინდელი დღის შემდეგ 1097-ით გაიზარდა და 82000-ზე მეტს შეადგენს. გაზრდილია ვირუსისგან განკურნებულთა რიცხვიც. მედიკოსებმა 2872 ადამიანი გამოჯანმრთელებულად ჩათვალეს, სრულად 33000-ზე მეტი ადამიანი განიკურნა. რაც ეხება გარდაცვლილებს, გარდაცვლილთა დიდი ნაწილი ჩინეთში ჰუბეის პროვინციაშია დაფიქსირებული. ჯამში მათი რაოდენობა 2806 აღწევს. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია პანდემიის გამოცხადების საჭიროებას არ ხედავს. ამბობენ, რომ ეპიდემია მართვადია და განკურნების შემთხვევები იმატებს. ორგანიზაცია მოუწოდებს ქვეყნებს მათ მიერ შემუშავებული პრევენციული გაიდლაინებით იხელმძღვანელონ. რა პროტოკოლზეა საუბარი და მზად დახვდა თუ არა ჩვენი ქვეყანა ვირუსის საფრთხეს? თემაზე საუბარს გავაგრძელებთ ვატო სურგულაძესთან ერთად. ვატო სურგულაძე კავკასიის უნივერსიტეტის ჯანდაცვის სკოლის დეკანია და ის Skype-ით ჩამოგვიერთდება. საღამშვიდობის ბატონო ვატო, გესმით ჩვენი ხმა? მეა მოგესალმებით, დამარხება. მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოკლედ, დღეს მთელი მედია საშუალებები, ანუ ყველა მედია საშუალება თითქმის ამ თემას უთმობდა თავარ დროს, თავიანთ ტელევიზიებში და ბუნებრივია ჩვენც არ ვართ გამონაკლისი. ჩვენდა რა ჩვენს მაყურებელსაც გავაცნოთ, საინტერესო ინფორმაცია მივაწოდოთ. დიდი გამოხმაურება მოყვა ასევე სოციალურ ქსელშიც. პირველი ინფიცირებული პაციენტის გამოვლენა საქართველოში, ბევრი სახუმარო პოსტი დაიწერა, ბევრისთვის აღმოჩნდა შიშის მონგროლი, პანიკაში ჩავარდი და ასე შემდეგ. რა რეალობის წინაშე აღმოჩნდით რეალურად, ამაზე რო გითხრათ? მოსწობელი იყო, როგორც თქვენი 44 ქვეყანაზე მეცია უკვე გავრცელებული კორონავირუსი. უბრალოდ პრობლემა იმაშია, რომ ადამიანებს რა აქვს ზუსტი ინფორმაცია. ადამიანები ვერ ხედავთ ჩვენი მოქალაქეები რას აკეთებს საქართველო ამ ეტაპზე, რომ ეს ამის გავრცელება არ თვითონ კორონავირუსი არ არის ეფექტური კვლევი. რა თქმა უნდა, კულტურული ადამიანები, ადამიანები ეს ვირუსი სახიფათოა იმის, რომ ადგილად გადადის ერთი ადამიანიდან მეორე ადამიანზე. და მაგრამ უდროულად დავიწყებ ტურდალობას, უდროულად შეუდგებით ადამიანს, დროულად უმკურნალებ, დროულად გამოვავლენ, გამოჯანმრთელები ალბათო არის ძალიან და ძალიან მაღალი. ეს არ არის ყველა ვირუსი უდროულად გადადის ადგილად და შეიძლება მოიცვას მოსახლეობის დიდი ნაწილი, მაგრამ ისევ რომ ალბათ ეგრეთ წოდებული სეზონური გრიპის ვირუსი იმ წელს გარდაიცვალა 3 მილიონზე მეტი ადამიანი, მაგრამ ის უფრო პრევენტიულია, ვიდრე თქვა ეს კორონავირუსი. ვიდრე ახალი ვირუსია, არ უცოდეს საიდან მოდის, როგორ მოდის და გადადება ხდება ძალიან დაახლოებით, ხდება ძალიან ახლო. აი ახ ბატონო ბატონო.
თქვენ აღნიშნეთ, რომ მოსახლეობას არ აქვს ზუსტი ინფორმაცია და ხშირად სწორედ ეს ხდება პანიკის საფუძველი. რო გვითხრათ იმის შესახებაც, რამდენად მომზადებული შევხვდით ჩვენი ქვეყნის რეალობაში და რამდენად ვასრულებთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ შემოთავაზებულ პროტოკოლს. პროტოკოლი გამოძებნა შენი ქვეყნის რეალობებით უნდა გაითვალეს. კიდევ უფრო არ შემოშვება სამწუხაროდ ხმა გაწყდა სამწუხაროდ ჩვენ შევეცდებით, კვლავ დავუკავშირდეთ და ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი. ჩვენ გადაცემის დასაწყისში თქვით მარია ვანოსში, რომ მონაცემები სწრაფად იცვლება, თითქმის 1000-ზე მეტი ადამიანი, 1000-ზე მეტი შემთხვევა, ახალი შემთხვევა დაფიქსირდა ერთ დღეში, თუმცა სამი ძირითადი მონაცემი არის დაფიქსირებული, უკვე დადასტურებული შემთხვევები არის, გარდაცვალების შემთხვევები და არის განკურნების შემთხვევები. მნიშვნელოვანია და ძალიან ყურადსაღებია, რომ იმის პარალელურად, რომ ახალი შემთხვევების რაოდენობა იზრდება, ასევე იზრდება განკურნებულების რაოდენობაც და მცირდება ამის პარალელურად გარდაცვალებულთა რაოდენობა, რაც ფიქრობ, რომ ეპიდემიასა ბრძოლის შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ბატონო ბატონთან შეგვიძლია კვლავ გავაგრძელოთ საუბარი და კითხვა იყო იმის შესახებ, თუ რამდენად მზად იყო ჩვენი ქვეყანა აღნიშნული ვირუსისთვის. სამწუხაროდ ისე გაწყდა, ჩვენ შევეცდებით, დავუკავშირდეთ. აღნიშნული ფაქტის გავრცელების შემდეგ, როდესაც გუშინ პირველი ინფიცირებული ადამიანი გამოიკვეთა საქართველოში, სხვადასხვა განცხადება გაკეთდა იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება პრევენცია, როგორ შეიძლება თავიდან ავირიდოთ აღნიშნული კორონავირუსი. ძალიან მარტივი წესებითაც შეიძლება თავის არიდება. მოდი მარიამ, სანამ სტუმართან დაუბრუნდებით, მანამდე ვიდეო ვნახოთ, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მოამზადა და შეიცავს რაღაც ერთგვარ პროტოკოლს, თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი ამ ვირუსისგან. ნახოთ რეკომენდაციები და დავბრუნდებით ეთერში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. კორონავირუსები. კორონავირუსები წარმოადგენენ ვირუსების ოჯახს, რომელთაც შეუძლიათ გამოიწვიონ როგორც ნაკლებად მძიმე დაავადება, მაგალითად, ჩვეულებრივი გაციება, ასევე უფრო მძიმე დაავადებები, მათ შორის მძიმე, წვავე რესპირატორული სინდრომი. ახალი კორონავირუსი არის კორონავირუსების ახალი შტამი, რომლის იდენტიფიცირებაც ადრე ადამიანში არ მომხდარა. კორონავირუსი გადაეცემა ადამიანიდან ადამიანს, ძირითადად ინფიცირებულ ადამიანთან ახლო კონტაქტის შემდეგ. რეკომენდაციები ინფექციის გავრცელების თავიდან ასაცილებლად. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანებთან კონტაქტისაგან თავის არიდება. ხელების ხშირი დაბანა, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ არსებობს პირდაპირი კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, ან იმ გარემოსთან, სადაც სიმპტომების მქონე პაციენტი იმყოფებოდა. ქუჩაში ცხოველებთან, ან და ფერმერებთან დაუცველი კონტაქტისაგან თავის არიდება. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანების მიერ ხველის ეტიკეტის დაცვა. რესპირატორული ინფექციის მქონე პაციენტმა გამოიყენოს ნიღაბი, მიმართოს ექიმს და მოუყვეს მოგზაურობის ისტორია. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ნახეთ ჩვენ ვიდეო, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ მოამზადა და ის შეიცავს რაღაც ერთგვარ პროტოკოლს, თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი ვირუსისგან. ბატონო ბატონო, დაბრუნდა ეთერში, ესმის ჩვენი ხმა. ბატონო ბატონო, მაყურებელს ბოდიშს უხდით ხარვეზის კიდევ ერთხელ, ვიყავით გაჩერებული იმაზე, ვასრულებთ თუ არა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის პროტოკოლებს. ჩვენთვის როგორც არის ცნობილი, თქვენ ჯანდაცვის სისტემაში მუშაობის გამოცდილებაც გაქვთ და იცით არსებული რეალობის შესახებაც, გაქვთ ინფორმაცია. აი, რამდენად არის მაგალითად იმ სტანდარტების შესაბამისი ჩვენი ბოქსები და ინფექციური საავადმყოფოები, რამდენად არის იმ სტანდარტების შესაბამისი, რასაც გავალდებულებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ვირუსთან ბრძოლის პროცესში. ამდოხარო, ინფექციური საავადმყოფო, რომელიც აშენებულია საქართველოს თბილისში, ძველი ინფექციური საავადმყოფო, არის აშენებული 1953 წელს. ანუ ვერ მოვა ცირა ხელისუფლებამ, ვერ სამხელისუფლებამ აშენდეს ერთი დიდი თანამედროვე ინფექციური დაავადებების ცენტრი. და ის არ უნდა იყოს ქალაქ თბილისის ცენტრში. ასბეგის გამზებს ეხოს ქალაქ განდეგანილი, რომ არ ქონდეს ესეთი შიშები და პრობლემები. ალბათ თქვენ წუში კარგად უყურეთ, რა ხდებოდა სამწუხაროდ, რა ხდებოდა
ბოქსების გამოფენებაში პაციენტი გამოდიოდა, გადიოდა აბსოლუტურად შესაბამისად ჩაუცმელი. პერსონალსაც არეკეთა პირბადეები, ვნახეთ. პირბადეები არეკეთა და შესაბამისად ჩაცმული წარმო. ბოქსერების გამოფენებას აქ თავის მუშაობის წესი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მისაც აკეთებს სამინისტროში და შესაბამის სპეციალისტებმა კარგად იციან ეს წესები. ეს წესები უნდა დავიცვათ, არა ის რომ მარტო ვიცოთ. კიდევ რამე, ეს არ არის პრობლემა, რომ აი შემოგვესევა და დიდი რაოდენობა ადამიანების მოკვდება. არა, გადადის ადვილად ადამიანზე, ადამიანიდან ადამიანზე და შესაბამისად შესაბამისად საჭიროებს ბევრ პროფილაქტიკურ ღონისძიებებს. და აი ჩვენ მოსოქალაქეებმა ეს ხელების დაბანა, დავანებოთ დღეს სხვადასხვა ბატონ ამირად გამგებდეთ კარგი ეტარაც. ვაფშე შევა გადაგოთ. ცოტა ხანს ნუ გადავყოფთ ცოტა პერიოდი აი ერთმანეთი. ხელი ჩამოთვლესაც მომერიდოთ. არის რა თქმა მინიმალური მოთხოვნები, რომელიც ალბათობაც რომ ეს დაავადება დაგვემართოს. ძალიან წელს ძალიან ყველა რისკი ცირდება. შევასრულოთ დიახ, სხვა რეკომენდაციებთან ერთად გარდა ამისა საუბარი იყო იმის შესახებ, რომ შევიკავოთ მოგზაურობისგან თავი იმ ქვეყნებში, სადაც არის უკვე გავრცელებული. გარდა ამ რეკომენდაციებისა, ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა პირბადეებთან დაკავშირებით. გარდა იმისა, რომ როგორც აღმოჩნდა, დეფიციტშია პირბადეები, ასევე სოციალურ ქსელებში და პირად საუბრებშიც ბევრი კითხვა იყო იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ სწორად პირბადეები ამ თემის შესახებაც როგორ გვიქნება. რაც ახლა პირბადეებს კიდევ მუდმივად ამის დარეკვა ამ დაჯეროება არ არის. დეფიციტი აი აქ ჩემი აზრია, ჩემი მოსა აი თუ სახელმწიფო უნდა იყოს მომზადებული იმისათვის, რომ კონდეს შესაბამისი მარაგი ამ პირბადეებს. პირბადეს ასეთთან დარებას აქ თავის ტექნიკა. სხვადასხვა ტიპის პირბადეები არსებობს. არის ყველაზე მარტივი პირბადეები რო არის 2 საათის შემდეგ მუდმივად რო ლაპარაკ ეს პირბადეობა გადავაქვთ და გამოვიყენოთ ახალი პირბადე. არსებობს უფრო თანამედროვე პირბადეები, ეს N95 ტიპია მოდელს. ეს თავის სიძლიერეში და იგივე, მაგრამ უფრო კომფორტული სატარებელია და შეიძლება ატარო 8-დან 10 საათამდე. ახლა გამოვიდა კიდევ ახალი მოდიფიკაცია, რომელიც ფალებსაც იცავს. მაგრამ კიდევ ამ ტელიგრე საში რომ მარტო ხარ, ატარო ეს პირბადე. მოგლებულია ყველანაირ არს. მაგრამ უფრო ის არის უფრო იცავ თქვენ ადამიანს, რომელსაც რაღაცა სიმპტომები აქვს, რომელიც ახველებს, რომელიც აცემინებს, რომელსაც სიცხეა. აი მან ნამდვილად უნდა ატაროს და ხა კი ყველაზე საუბარია ყველამ რომ მიმართოს ახლა სამედიცინო დაწესებულებს, ვერ გავაკლავდებია. ბატონო, შეიძლება აკამდე წესი რო არა, ამის იმ მომენტიდან ინფორმაცია რომ ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზი გახდა ფასია. ესაც ყველანაირად მიუღებელია. ამიტომ ცხელების დაბანა, ცხელების დამუშავება, ამ თავის წესი აქვს. მე რომ ამოდიო ტრეინინგები უნდა ჩატარდეს. ბაღის აღდგენებთან, სკოლის მასწავლებლებთან, სტუდენტებთან, მოწაფეებთან, ისაც წარმოებში როგორ და მარტო ეს არის ხალხს შეუშვილო ხელი და გამოკვლას. თავის წესი აქვს. ყველა თითი უნდა იყოს დამშავებული თერაპიტი ძალკე. ეს არის ხელის დაბანა და არა ის წალი გადავიდეთ ან საბონი უნდა იყოს გამოყენებული. აი ამ მარტივი რაღაცების სწავლა ცოტა და შესრულება მოგცემს საშუალებას რომ ბატონო, ბატონო, რისკჯუკ ჯგუფებზე მინდა გკითხოთ. აი გუშინ სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი პოსტი მიეძღვნა ჟურნალისტებს, რომლებიც აი ესე აბსოლუტურად შეუიარაღებლად ესე რო ვთქვათ ბჭყალში იმყოფებოდნენ აი იმ ბოქსთან, სადაც ჩაწერეს პაციენტი, ხო? ბოქსიდან გამოსული პაციენტი. აი ეს მიკროფონები, რომლითაც დადიან ისინი გადაღებაზე. რამდენად შეიძლება იყვნენ მართლა ჟურნალისტები რისკჯგუფი, ანუ ვირუსის მარტი გადამტანები, აქვე უნდა გკითხოთ აუცილებლად სასწრაფო დახმარების ექიმებზეც. ჩემი ინფორმაციით, ჩემი წყაროს ინფორმაციით სასწრაფო დახმარების ექიმებს არ აქვთ სათანადო აღჭურვილობა, მაგალითად იმ შემთხვევაშიც კი, როცა სიცხიან, ანუ მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში არის გამოძახება. რა უნდა გაკეთდეს ამ შემთხვევაში, რომ რაღაცა ეს რისკჯგუფები, ჟურნალისტები და სასწრაფოს ექიმები იყვნენ უფრო მეტად დაცული, როგორც აი ინფექციის ადვილად გადამტანები? ალბათ. ჟურნალისტებმა უბრალოდ იგივე წესები უნდა დაიცვას. საკმაოდ კარგი პირბადეები.
შეიძლება ხელთან ხმანებიც კი, მაგრამ აი თუ ინფორმაცია იქნება დროულად მოწოდებული, დროულად აღსტილი, ნაკეთდება, რაგაკეთ და ხვალას ვაპირებ ჟურნალისტებსაც ნაკლები ინტერესი ექნება, რომ გინდა თუ არა ავანტოპ სას ან ავანტოპ ან პაციენტი რომელიც გამოკვლევის პეში იქნება იმასთან აიღო ინტერვიუ. ჟურნალისტებსაც ხოლმე რომ ეცადეთო თქვენს დაიცვა ყველა ეს წესი. რაც ეხება სასწრაფოს სასწრაფოზე მაგსაუბარ. ია აი აქ არის სახელმწიფოს როლი რომ აღიჭურვოს ყველა სასწრაფო დახმარების ბრიგადის ექიმების შესაბამისი ტექნიკები. დაიარონ დამატებითი ტრენინგი როდის და როგორ იმოქმედო. რო არ მოხდეს დაგვიანება, რო არ მოხდეს დაგვიანება. ამაზეა საუბარი. ეს არის სახელმწიფო სამწარმოე, რომ დროულად აღმოვაჩინოთ, დროულად გავაკეთოთ ნეიტრალიზაცია, თორე თუ დროულად მოხდა ყველაფერი, არც ეპიდემია იქნება, არც სასიკვდილო შედეგები და ბატონო, ეს ტრენინგებზე საუბრის დროს ასევე ახსენეთ საგანმანათლებლო სივრცეები. მშობლებს რაც აინტერესებდათ ბოლო ერთი დღის განმავლობაში არის ის ფაქტი, რომ არ შეწყდა სკოლებში სწავლა. თქვენი აზრით ამ შემთხვევაში სკოლებში როგორც დღეს გავრცელდა ინფორმაცია, სანიტარული წესების დაცვა გამკაცრდა. რამდენად არის ეს საკმარისი და თქვათ რამდენად სასარგებლო იქნება რეალურად აღნიშნული ტრენინგების ჩატარება? შესაძლებაც თქვენ საუბრობდით. ხო, ეს ადამიანმა რომელსაც აქვს სუსტი ინფორმაცია, ის უფრო მომზადებულია და ის უფრო შვიდია. რაღაცას ფუჭი და არ უნდა შეცდეს. ახლა ამ შემთხვევაში მე სახელმწიფოს გადაწყვეტილ სამინისტროს გადაწყვეტილ დეთანხმები არ არის ძირითადად რომ სკოლაში სკოლაში მომწესდეს სწავლა, მაგრამ აი ახლა გამეცინა განკაცდა სანიტარული წესები. უნდაოს გამკაცრებული და იქამდე რატო არ უნდა მეც დავდივარ სკოლებში უნივერსიტეტში დავდი და საშუალო სკოლებში და ძალიან ცოტა ფიქვალები და განსაკუთრებით თუ შეხვდებით რომ იყოს საფ აი ეს აკამდე უნდა გაკეთდეს 21 საუკუნეში სკოლაში სწავლაში საფონი არ ძალიან შეიძლება ფელი წალი არ მოდის და აი ეს ეხლა კი არ უნდა გაკეთდეს ეს უნდა იყოს როგორც წელი 21 საუკუნეში და ეს იგი იყო ბუქსი საშუალებას ადამიანებს მიმაწოდოთ ინფორმაცია როდის და როგორ იმოქმედ. ადამიანი რომ მომზადებულია, ინფორმირებულია, უფრო მშვიდად არის და სუპერმარკეტებში აღარდება და არ დაიწყოს პროდუქტების მომზადება და დამწყარო უშენ ხდებოდა. აი პანიკის ეკონომიკური ეფექტი კიდევ ცალკე თემა არის. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ რეკომენდაციებისთვის და იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაყურებელს შევახსენოთ, ვატო სურგულაძე ჯანდაცვის ექსპერტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეხლა კი მარიამ უნდა დავიძრათ უკვე მეორე თემისკენ, რომელიც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი თემა არის, ხო? ყიბულში მიმდინარე ამბებს უნდა გამოეხმაუროთ მარი. მეშახტეების ამბავი. ყიბულში 3 დღის წინ გაფიცული მეშახტეები პროტესტის რეჟიმში რჩებიან, მიზეზი სამუშაო უსაფრთხოების დაუცველობაა. უფრო კონკრეტულად, მეშახტეები ადმინისტრაციის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ, რომლის მიხედვით ძიძიგურის სახელობის შახტა დაიხურა და აღნიშნულ შახტასთან დასაკავშირებლად და სამუშაოების საწარმოებლად თანამშრომლებს მინდელის შახტის გამოყენება მოუწევთ, რაც უსაფრთხო არ არის. მეშახტეები ამბობენ, რომ კომპანია შახტაში სარემონტო სამუშაოებს აპირებს, თუმცა მათ ეჭვი აქვთ, რომ კომპანიის რეალური მიზანი ძიძიგურის შახტის დახურვა და თანამშრომლების შემცირება. ინფორმაციას მენეჯმენტი არ ადასტურებს. გაფიცულებსა და მენეჯმენტს შორის მოლაპარაკების პირველი რაუნდი უშედეგოდ დასრულდა. აქვე შეგახსენებთ, რომ ეს არ არის მეშახტეების გაფიცვის პირველი შემთხვევა. უფრო კონკრეტულად, ტყიბულში არსებული სიტუაციის შესახებ მოგვიყვება კოტა ერისთავი, რომელიც უშუალოდ იყო მოლაპარაკების პროცესებში ჩაახლეს. ჩვენი სტუდიის სტუმარია, კოტე, გთხოვთ. მადლობა. დღეს იყავით ჩვენთვის, როგორც ცნობილია, დღეს შეხვდით თქვენ ტრიბულში გაფიცულ მეშახტეებს. გვითხარით, აი რა იყო გაფიცვის რეალური მიზეზი? ალბათ სანამ გადავალთ იმაზე მხარები რა პოზიციებზე არიან და რა არგუმენტები აქვთ, მიზეზი გვითხარით, რა იყო რეალური მიზეზი გაფიცვის? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. გუშინ ვიყავი ტყიბულში. ტყიბულში ძიძიგურის მაღაროს მუშები უარსამოყვნეს სამუშაოს შესრულებაზე. უკვე ერთ კვირაზე მეტი არის. ეს არ არის ტექნიკურად გაფიცვა, ეს არის ძიძულებითი მოცდენა. საფრთხეში შეცვლილი სამუშაო პირობების გამო უარსამობენ მეშახტეები სამუშაოს გაგრძელებაზე. ეს შრომის კოდექსით გათვალისწინებული ქმედება არის და ამ პერიოდში მეშახტეები ითხოვენ ტყიბულის
საქნახშირის ადმინისტრაციისგან აი პრობლემის გადაჭრას საც უკავშირდება როგორც თქვენ თვით ციზიკური შახტის ახსნაწილის სარემონტო სამუშაოებს პერიოდშიც შახტებს უწევთ მინდელის შახტიდან ციზიკური შახტში ან მინდელის შახტა უსაფრთხო არ არის როგორც გავიგეთ ჩვენ მასი პროტესტი ამას ყველაფერს მოგახსენებთ უბრალოდ აიხსნით ამ დღეს ამ დღემარეობა დღეს მინდელის შახტში შახტიდან უნდა ჩავიდნენ ციზიკური შახტში უნდა გაიარონ სამინტელაციო გზა რომელიც მომწამლელი და დიზაინის მომტანი არის მათი ჯანმრთელობისთვის და მეორე გზა რომელიც ასევე დიცაფხებთან არის დაკავშირებული მათი სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის ხო და ისინი ეთხოვენ მოკლედ ციზიკური შახტის პირველში რაღაც ეგ ეჭვიც გაჩნდა რომ ციზიკური შახტა შეიძლება გაუქმებულიყო და სამსახური დაიკარგათ ამ ადამიანებს ეხლა თითქოს კომპანია ეძლევა პირობას რომ ორი თვით შეჩერდება ეგ სამეთო სამუშაოების ციზიკური შახტა და ამ პერიოდში ეს სიცოცხლე და ჯანმრთელობას სასწორზე ის ქვეშ უნდა დააყენონ ამ შახტებმა და ამან გამოიწვია პროტესტი ხო კოტე ეს არ არის პირველი შემთხვევა როგორც უკვე აღვნიშნეთ სამ კონკრეტული დეტალების შესახებ ვისაუბრებ თუ რა ხდება დღეს და დღეს რა ვითარება უნდა გავხსენოთ როგორც 4 წლის წინ დაწყებული არა უბრალოდ 4 წლის წინ არსებული რეალობა საინტერესოა რა იცვლებოდა აი ამ წლების განმავლობაში ტყიბულში მეშახტეების მდგომარეობის მხრივ და აქვე უნდა გავხსენოთ ოქტომბრის სექტემბრის და ოქტომბრის მოვლენები როდესაც დამსაქმებელი კომპანია შეიცვალა რეალურად შეიცვალა თუ არა ამ მოვლენების შემდეგ მეშახტეების მდგომარეობა მათი სამუშაო პირობები და ასე შემდეგ. როგორც ვაპარაკობთ დღეს კიდევ ერთხელ კრიზისი არის ტყიბულში და კიდევ ერთხელ მეშახტეებს უწევთ ქუჩაში პროტესტით მოითხოვონ ელემენტარული ცივილური სამუშაო პირობები. ჩვენ გავიწყდება, საზოგადოებას ავიწყდება სახელმწიფო საერთოდ თავს დაიმართა ეს ამნეზია. ავიწყდება, რომ ჩვენ საერთოდ ამ თემაზე დღეს არ უნდა ვაპარაკობდეთ, იმიტომ რომ ტყიბული შახტები უნდა იყოს გაჩერებული, დაკეტილი. გახსოვთ რომ 2018 წელს 2018 წლის აპრილში და ივლისში ორი ინციდენტის შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა მინდელის შახტში პირველ უბანზე და ამის შემდეგ დაიხურა შახტები. ამის შემდეგ ზუსტად დაიხურა შახტები პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით უმაღლეს დონეზე იქნა მიღებული გადაწყვეტილება რომ მანამ სანამ გამოძიება არ დასრულდებოდა ინციდენტების და მანამ სანამ გერმანული კომპანია რომელიც დაიქირავა ჯანდაცვის სამინისტრო არ ჩაატარებდა და არ დადებდა აუდიტის დასკვნას და არ შეიმუშავებდა შესაბამის რეკომენდაციებს რომ უნდა მოხდარიყო. გაიხსნა კოტე მე ეს რიგი ანუ შახტების რაღაც ნაწილი ამოქმედა ისევ თავიდან რა პირობებით და ანუ გაუმჯობესდა თუ არა რეალურად იქ შრომის პირობები. ანუ გადაიარაღების შესახებ რეკომენდაციები უნდა გაეცცა კომპანიას და ამ დასკვნის რეკომენდაციების გათვალისწინების გამოძიების დასრულების შემდეგ უნდა აღდგენილიყო სამუშაოები როგორც თქვით ხო ისე მოხდა რომ ეს დასკვნა მზად იყო 2019 წლის გერმანელების მიერ DMT-ის მიერ ჩატარებული დასკვნა აუდიტის მზად იყო 2019 წლის იანვარში მანამ სანამ სხვადასხვა ორგანიზაციამ ჩვენო პარტნიორმა ორგანიზაციამ პონე ალტერნატივა ამ დიდი ბრძოლის შემდეგ არ მოიპოვა ეს აუდიტის დასკვნა წინა წლის იანვარში, წინა წლის დეკემბერში, ბოდიში შემო 11 თვის შემდეგ მას შემდეგაც მოზადებული იყო ეს დასკვნა, მანამდე საერთოდ არ ვიცოდით ამ დასკვნის შინაარსი, ეხლაც გვაქვს ოფიციალურად ხოლმე ინგლისური ვერსია და გადათარგმნილი ქართული რომელიც არ იკითხება, ანუ მის თქმა მინდა და მეზე მინდა ხაზი გავუსვა, რომ რეალურად დასკვნა რომელიც ეს მნიშვნელოვანი ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი იყო ტყიბულისთვის, ტყიბული მეშახტეებისთვის, აბსოლუტურად მიჩქმალული და გადამალული იყო, მანამ სანამ ეს ამ ხერხებით არ მოვიპოვეთ და დღესაც ტყიბულელებს წარმოდგენა არ აქვთ, ან თავთ არ უნახიათ თვალით ეს დასკვნა. ხო, გუშინ ვიყავით შასულები და ჩვენმა ორგანიზაციამ მინდელის შახტის წინ, აი ესე სახელდახელოთ გამართულ შეკრებაზე 50-მდე ციზიგურის შახტის 50-მდე მეშახტეს, ესე გააცნო დახსვის შინაარსი და ამითაც დავიწყეთ, რომ ჩვენ საერთოდ აქ ჩვენ რაღაცა უფლებადამცველ ორგანიზაციის ფუნქცია არ არის, რომ სახელმწიფო დონეზე მიღებული გადაწყვეტილებით ჩატარებული დასკვნის რაღაცა შინაარსი გააცნოს მეშახტეებს, რომელთა სიცოცხლე და ჯანმრთელობას ეხება პირდაპირ ეს პროცესი და ეს დასკვნა, ხო? მაგრამ ნუ ესე მოხდა, ჩვენ ვისაუბრეთ და გავაცანეთ კიდევ აპირებთ, რომ ჩავატაროთ ეგ შეხვედრები და უფრო დეტალურად გავაცნოთ თქვა ამ დასკვნის შინაარსი. რეალურად ის ხდება, რომ არაფერი არ შეცვლილა.
ეს დასკვნა არც ვიცი საერთოდ საკითხული აქვს თავად სახელმწიფოს დამკვეთს, არ ვიცი თუ დაიკითხა რა დასკვნა გამოიტანა ამ აუდიტის შეფასებისგან, ხვან რას აპირებს, რას უპირებს საერთოდ ტრიბუნს, ხო ეს არ წარმოგვიდგენა როგორ ამის შესახებ და მის მიმართ. კონკრეტულად პარალელურად გვაქვს ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს ზედამხედველობის სამსახურის დასკვნაც, რომლის ბოლოვადაც იყო 26 თებერვალი, მე როგორც ამოვიკითხე, რომელიც გულისხმობდა იმას, რომ ის ბაგირები, რომელთაც სარგებლობდნენ მეშახტეები, იყო ამორტიზებული, ანუ საჭიროებდა შეცვლას. ერთ-ერთი არგუმენტი, რაც კომპანიის წარმომადგენლებისგან მოისმინეთ, რის გამოც ზიზიგური შახტა დაიხურა, იყო ესეც. რა არის მთავარი მოთხოვნა ახლა მეშახტეების? ანუ მეშახტეები ამბობენ, რომ მათ არ სურთ ზიზიგურის შახტის ჩასასრულის გარდა, ანუ მინდელის შახტის გამოყენება, ხო? მთავარი მოთხოვნა რა არის, რომ საერთოდ გაჩერდეს სამი თვის განმავლობაში, როცა აღდგენენ, რა დროც დაჭირდება აღდგენას, გაჩერდეს მუშაობა და არ იმუშაონ და ხელფასი მიიღონ, თუ ალტერნატიული გზებიც არსებობს კიდევ, თუ როგორ არის? იმიტომ რომ როგორც ნახეთ, ჩვენ პირველი რაუნდი მოლაპარაკების ვერ შედგა აი ამ პირობების კონტექსტში. ანუ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ მეშახტეები ეთხოვენ რაღაც მინიმალურ საფრთხო პირობებს, ხო, არაფერს განსაკუთრებულს. ისინი ამოდოს ეთხოვენ, რომ არ დაიხუროს, არ გაუქმდეს ზიზიგური შახტა, არ დაჩინონ მშევრები, მათ არ აქვთ, ანუ ეს არის მათი მოთხოვნები და მათ არ აქვთ დიდი ალტერნატივა ზოგადად. რო დახურვას აპირებს კომპანია ამ შახტის. ხო, ნუ იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროცესი რაღაც ფუნდოვანი არის, არ ხდება შესაძლებელი კომუნიკაცია, არც ვიცით საერთოდ რა რემონტს აპირებს, როგორც ვიცით ოქტომბრიდან განახდა ნახშირმოპოვების საქმიანობა, ეს არის პრობლემა, ანუ ამაზე მინდა ახაზი გამესვა, რომ სანამ დასკვნის რეკომენდაციები არ იქნებოდა გათვალისწინებული, ხო, მანამდე საერთოდ შეჩერებული უნდა იყოს შახტებში ნახშირმოპოვების საქმიანობა, მიუხედავად ამისა ოქტომბრიდან განახლებული იყო, ეხლა გვეუბნებიან რაღაცა ეს რამდენიმე დღეა შეწყდა მოპოვებითი სამუშაოები, გვეუბნებიან რომ ხა რაღაც რემონტო სამუშაოები მიდის ზიზიგურზე, მაგრამ არავინ რეალურად ამის დეტალები და რა ხდება ამ შახტებზე არ ვიცით. ანუ უშუალოდ ხო თქვენ ახსენეთ ახს ბაგირები აქ დასკვნაში, DMT-ის მიერ დადებულ დასკვნაში ძალიან ბევრი პრობლემა არის, ხო, აქ არ არის მარტო ბაგირები. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ თავად დასკვნის ავტორები, გერმანელები ამბობენ, რომ მათ ბევრ რაღაცაზე არ მიუწვდებოდათ ხელი, მათ არ უნახავთ სამუშაო პროცესი, მაგალითად როგორ წაფასებდნენ, ხო, ხო, თავარი არის, რომ სამუშაო პროცესში ნახო რამდენად არის დაცული შრომის უსაფრთხოება, ხო, მათ არ მიეცათ საშუალება სამუშაო პროცესი ენახათ, ის რაც ნახეს თავად ავტორები აღნიშნავენ, რომ იყო შელამაზებული, სახელდახელოდ ამათი ჩასვლისთვის მომზადებული, რომ ჩადიოდნენ შახტებში, წინ მიუძღოდათ 6 ადამიანი, რომელიც რაღაც იქ იქვე ასუფთავებდა იმას, რის დანახვაც არ იყო კარგი ექსპერტებისთვის მათი აზრით, და მიუხედავად ამ ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ ეს შელამაზებული და შელამაზებული შახტა ნახეს, მიუხედავად იმისა, რომ თავის სამუშაო პროცესი არ უნახიათ, ამის მიუხედავად ძალიან ძიმე რეკომენდაციები არის, ეს ეხება რომ პირველ რიგში თავად აღნიშნავენ, რომ ზოგადად მექანიზებული არის შახტში მუშაობა, ანუ რაღაცა თანამედროვე პირობებს აბსოლუტურად არ შეესაბამება, ანუ ის საქმე, რომელიც ავტომატიზებული უნდა იყოს, ის საქმე, რომელსაც მე მანქანები უნდა აკეთებდნენ, მეშახტეებს ვიცავთ მუშაობა, ეს რაღაცა ესე დიდი დასკვნა არის რეალურად, რომელიც ფუნდამენტურ გადაიარაღებას საჭიროებს შახტების, გარდა ამისა თავად ან ავტორები ასე აღნიშნავენ, რომ ძალიან ბევრ ასე ვთქვათ პრობლემას გაუმართავობას, რაღაცა ჭერების, კედლების, ლიანდაგების, ვაგონების და ასე შემდეგ, ძალიან დიდი ჩამონათვალი არის და სამუშაო პირობები საკმაოდ ძიმე და არაადამიანურად შეიძლება იყოს. ამ რეალურად არის ყოველწუთიერად ემუქრება სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე ამ ადამიანებისა და დღეს ესეთი მოცემულობა გვაქვს, რომ ეს დასკვნა, რომელიც სახელმწიფომ და შეუკვეთა გერმანულ კომპანიას, ან ბიუჯეტიდან გადახდილი იქნა ფული, ხო, ადამიანის პრემიერ-მინისტრმა გასცა ბრძანება რეალურად, რომ არ აღდგენილიყო შეჩერებული ყოფილიყო ტყიბული შახტები მანამ, სანამ ეს დასკვნა იქნებოდა დასრულებული, და ეს რაღაცა თითქოს იყურებს სახელმწიფო დღეს, რომ ეს დასკვნა საერთოდ აღარ არსებობს, ამაზე პასუხისგამცემი დღეს არ აქვს და ჩვენი თავარი მიზანი დღეს
მომავალ უახლეს მომავალში იქნება სწორედ ის გავახსენოთ სახელმწიფოს თავისი პირობა, გავახსენოთ ამ დასკვნის არსებობა, პირველ რიგში მოთხოვოთ ჩაიტანოს ეს დასკვნა და გააცნოს ტყიბულელებს, ჩართოს ტყიბულელები შახტების ოპტიმიზაციის დაგეგმის პროცესში, მუდმივ კომუნიკაციაში იყოს მე შახტებთან, ამიტომ კიდევ მეორე ხო ეს ეხება მათ ყოველდღიურად ეხება მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ამ იქ მუშაობა არის რეალურად უდიდესი რისკი, რომელზეც ეს ადამიანები მიდიან და რატო მიდიან, თუ ალტერნატივა არ აქვთ. ხო, შემოსავლის ძირითადი წყარო. ტყიბული არის ერთადერთი, ტყიბულის შახტები არის ერთადერთი დასაქმების ადგილი ამ ადამიანებისთვის და ზოგადად ტყიბული არის ზოგადად დამოკიდებული ამ შახტებზე და ამას კარგად იყენებს თავად კომპანია და რას აპირებენ მეშახტეები? ხო, მეშახტეებს დიდი ალტერნატივა არ აქვს. მეშახტეები შეტოვებულები არიან ერთ-ერთზე კომპანიასთან, იმ პირობებში, როდესაც მეშახტეებს თავად წასასვლელი არსად არ აქვს. ხო, ესე მათი ოჯახები დარჩებიან მშიერი, თავად დარჩებიან მშიერი, ამიტომ იძულებულები არიან, რომ რაღაცა დათანხმდნენ იმ პირობებს, რომელსაც თავაზობენ, თავაზობს კომპანია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც იბრძვიან და მაინც აპროტესტებენ ამ მართლა არა ადამიანურ ადამიანურ პირობებს, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ თავი მოწოდება უნდა იყოს. ანუ ეს არ დასრულდება, მათ არ მოუწიოთ ჩასვლამ საფრთხეთო გზის გავლა. ზოგადად, ხო, სანამ რემონტი არ დაიწყოს, ის არც ვიცით რა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს ხა ძიძიგურზე, აქ ჩართული უნდა იყოს სახელმწიფო, ხელში უნდა ჯიროს ის დასკვნა, რომ ის დადო გერმანულმა აუდიტორულმა კომპანიამ, ამ რეკომენდაციების მიხედვით და ზოგადად ის უნდა თქვა, რომ ეს რეკომენდაციები არ არის და ეს დასკვნა არ არის უყოფილი ამ მიზეზებიდან გამომდინარე, მათ არ მიეწოდებოდათ ხელი. ძალიან ბევრი ინფორმაციაზე, ანუ უფრო ფილდასკვნა და აუდიტი არის გასაკეთებელი. და ეს დასკვნა, ამ დასკვნების რეკომენდაციებით ხელში სახელმწიფო უნდა აკონტროლოს, რომ შესაბამისი ცვლილებები და ოპტიმიზაცია და დაიარაღება მოხდეს შახტების. მანამდე, ისე როგორც გასცა, ასე ვთქვათ, დაპირება პრემიერ-მინისტრმა, მანამდე სანამ ეს არ მოხდება, მე შახტებს უნდა შეუნარჩუნებ თავიანთი ხელფასები, ხო? ეს არის ის, რასაც ჩვენ ვაყენებთ, ამას მე შახტებიც ვერ აყენებენ, იმიტომ რომ არიან ერთ-ერთი დარჩენილი კომპანიასთან და სახელმწიფო აბსოლუტურად მიმალულია. ისე როგორც მიმალულია ჭიათურის შემთხვევაში და ჭიათურაშიც დიდი პროცესები მიდის ახლა და ესეც რაღაცა მედიის და საზოგადოების ყურადღების მიღმა არის ხშირ შემთხვევაში. ეს არის სოფელი შუქრუთი და სოფელი ითხვისი, რომელიც მეღზედგას და გარეთგას და შეჩერებული აქვს მანგანუმის წარმოება 80% მაღაროებში და ისინი ითხოვენ განადგურებული სოფლების, განადგურებული სახლების და მიწების თვის კომპენსაციას კომპანიისგან და ამ შემთხვევაში ერთ-ერთი არიან დატოვებულები კომპანიასთან. ეს არის რაღაცა ტოტალურად ეს ხდება ამ ქვეყანაში რა სახელმწიფო ფარავს რაღაცას ფათემები ეს ტიო ფარავს და მეორე რა სახელმწიფო არის მიმალული სახელმწიფო არ ერევა იქ სადაც ხო, ძალიან ჭირდება ადამიანები. გაფიცების პრაქტიკაზე მინდა გკითხოთ, ანუ ჩვენ მეშახტების გარდა, რომლებიც აი ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ გაიფიცნენ, ნანახი გვაქვს სხვა გაფიცვებიც, სოციალური მუშაკების გაფიცვები, მეტროს მემანქანების გაფიცვები და ასე შემდეგ. აი რამდენად ეფექტური არის აი შრომის უფლებების დაცვის ეს ფორმა გაფიცვა? რა შედეგი მოაქვს? აი მაგათაც სოციალური აგენტების შემთხვევაში ჩვენ ნახეთ, რომ რაღაცა ერთჯერადად შედეგი მოიტანა, მაგრამ რაღაც გავიდეთ და ამ ადამიანებმა დაკარგეს უბრალოდ სამსახური და რაღაც საერთოდ სხვა შედეგი დადგა. მოკლევადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში გაფიცვების მთავარი ეფექტი რა არის და თუ არ არის, რატომ ვერ არის? Ну, ეგ კიდევ საკითხავი, რატო დაკარგეს 33-მა სოციმუშაკმა, რატო დაკარგა სამსახური, ზუსტად არ ვიცით, მანამდე წარიკვეთება ეს გაფიცვის გამო მოხდა ეს. კიდევ რაღაცა სხვა პროცესები მიდის სამწუხაროდ იმ მართულებითაც საჭიროა ბრძოლა, მაგრამ თავად გაფიცვას ხშირ შემთხვევაში ალტერნატივა არ აქვს ხოლმე, თუ არ მობილიზდა მშრომელთა ჯგუფი და არ მოითხოვა თავისუფლებების, სამწუხაროდ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს უფლებების დაცვას. ეს ამას ვიდასტურებს, როგორც ტყიბულის მოვლენები, ისე ჭიათურის მოვლენები და ბევრი სხვა შრომითი და ინდუსტრიული დავა. ბევრი სამწუხაროდ შრომელებს არ აქვს ის ინსტრუმენტები და არ არიან ისე ძლიერები, არ არის შესაბამისი სოციალური დაცვის სისტემა, არ არის შესაბამისი სტრუქტურების სისტემები, რომელიც გააძლიერებდა შრომელებს დამსაქმებებთან ურთიერთობაში და მოლაპარაკებებში. ძალიან ბევრი ფაქტორი განაპირობებს იმას, რომ ძალიან დასუსტებულია დღეს მშრომელი, მაგრამ ნუ გაფიცვა რჩება ძალიან ეფექტურ იარაღად მაინც იმისთვის, რომ შრომელებმა რაღაც ელემენტარული შრომითი პირობები მოითხოვონ და მიიღონ სამუშაო ადგილზე. იმიტომ სხვა ბევრი მექანიზმი, სახელმწიფო მექანიზმი
ат формалури механизми канонис аканондолу донезе ту институционал донезе самцоварот мат ара акут კოტე თქვენ აღნიშნეთ რომ ხშირად სახელმწიფოს არესმის ასე ვთქვათ ადამიანის წუხილების აი ამ მაგალითების მიხედვით თუ შეგვიძლია ვთქვათ როდის მიმართავენ დასაქმებულები ამ რადიკალურ იარაღს რასაც ქვია გაფიცვა თუ არის რაღაც საერთო სურათი ჩვენ საქმე ის არის საქართველოში შეერთ შემთხვევაში დასაქმებულები გაფიცვას მიდიან იმ მოთხოვნების შესასრულებლად რაც მათ ისედაც ეკუთვნით ხო შრომის კანონმდებლობით ეკუთვნით მათ ბევრი რამ უკვე მაგრამ ამას შრომითი უფლებების კუთხით ამას არ უზრუნველყოფს დამსაქმებელი და არ არსებობს მექანიზმი რომელიც აღასრულებდეს შრომის კოდექსს ამიტომ რაღაც ელემენტარული ისაც ისედაც ეკუთვნით შრომელებს კანონმდებლობით ამას ეთხოვენ გაფიცვის გზით იმიტომ სხვა მექანიზმი არ აქვს სასამართლო იძლება წლების განმავლობაში და არ ეფექტურია ეს გზა შრომის ინსპექციას არ აქვს მანდატი რომ შევიდეს და ეს შრომითი უფლებები სახსრულება უზრუნველყოს, ამიტომ ერთადერთი გზა რჩება ხოლმე გაფიცვა, ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ იყოს და შეთხოვოთ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა. კოტე, მადლობა უნდა გითხრა, ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი გველოდება ხაზზე და უბრალოდ აღარ გვაქვს დრო რომ ვისაუბროთ, მაყურებელს შევახსენოთ რომ კოტე ერისთავი EMC-ის სოციალური პროგრამების დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, საუბრობდით ტყიბულში მეშახტეების გაფიცვასთან დაკავშირებით. მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მარიამ უნდა ბოლოსკენ დავითრათ, იმიტომ რომ ცოტა დრო დაგჭა ბოლო თემისთვის. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ რომ გარკვეულწილად ვაგრძელებთ თემას, იმიტომ რომ უნდა ვისაუბროთ სამოქალაქო აქტივიზმის პროტესტის და პროტესტის შესახებ. ვარკეთილში მდებარე ანას ბაღის გადარჩენისთვის შექმნილი საინიციატივო ჯგუფის სარჩელი სასამართლომ დღეს დააკმაყოფილა, უფრო კონკრეტულად კი თბილისის საქალაქო სასამართლომ საქმის განხილვის დასრულებამდე ბახთა მშენებლობა სასამართლო დავის დასრულებამდე შეაჩერა. მოქალაქეები და სამოქალაქო აქტივისტები უკვე რამდენიმე თვეა სხვადასხვა აქტივობითა და ხერხით ვარკეთილის დასახლებაში ანას ბაღის ტერიტორიაზე დაგეგმილ მშენებლობას აპროტესტებენ. მაგალითად, რამდენიმე დღის წინ მოქალაქეებმა ტერიტორია პარტიზანულად გააშენეს, ასფალტი ამოამტვრიეს და მცენარეები დარგეს. თბილისის მერიას გადაწყვეტილების გასაჩივრების უფლება აქვს, თუმცა თბილისის მერია აცხადებს, რომ ანას ბაღის სრულად რეაბილიტაციას გეგმავს. რეალურად რა პროცესები მიდის ახლა ანას ბაღის ირგვლივ? თემაზე ანას ბაღის მცველი ლევან ქართველიშვილი ჩაგვერთვება და გვეტყვის უფრო მეტს, რომელიც ხაზეა უკვე ლევანს აღმშვიდობის. მოგესალმებით. ლევან, პირდაპირ კითხავთ, ელოდით თუ არა სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას, რომ შეაჩერა დროებით მშენებლობის პროცესი. სიმართლე გითხრათ, პირადად მე 50-50-ზე ვიყავი მაგ საკითხთან დაკავშირებით დღევანდელი სასამართლოდან გამომდინარე. ლევან, ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა იანვარშიც, როდესაც ასე ვთქვათ, დაიწყო უფრო აქტიურ ფაზაში გადავიდა პროტესტი, გვესაუბრა ანას ბაღის შესახებ სხვადასხვა აქტივისტთან, თუ რა ხდებოდა, რა რეალობის წინაშე იდგნენ როგორც სამეზობლო, ასევე აქტივისტები. საინტერესოა ბოლო დღეების განმავლობაში რა პასუხი კონდა მშენებელ კომპანიას, როდესაც თქვენ მაგალითად სკვერის გაშენება გადაწყვეტეთ იქ, სადაც ასფალტია და ისინი აპირებენ აშენონ აცართულიანი კორპუსი. პასუხი ნახეთ ხო და ანგრიეს. ის პასუხი ზუსტად ეგ იყო, რომ შაბათ ძამე პირაზე გამე გაშენებული სკვერი ორ შაბათს დილით დაგმირბიეს და ნუ მე გვინ ნაცვლად ჩანს მშენებლის პოზიცია მათ საქციელიდან გამომდინარე და რა ვიცი რა მიზეზს ამბობდნენ, რატომ დაგინგრიეს? იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ ადვოკატების პასუხები და თქვენი უფლებადამცველი ამბობს, რომ არ ქონდა უფლება მშენებელს და დაინგრიეს სახელდახელოდ მოწყობილი სკვერი. იმათი მეორე, ანუ მშენებარე კომპანიის იურისტი აცხადებს, რომ ეს არის კერძო საკუთრება და კერძო საკუთრების ესე პარტიზანულად ხელყოფა იყო დანაშაული, მაგიტომაც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ დაინგრიეს. ასევე საუბარი იყო იმაზეც, რომ სინამდვილეში ანას ბაღის ბედი არ არის რაღაცა ვიწრო წრის და აქტივისტების ინტერესში, აქ არის რაღაც პოლიტიკური ინტერესი. ამაზე მინდა აუცილებლად კითხოთ, ანუ რა პოლიტიკური ინტერესზე საუბრობენ კომპანიაში? რამდენად ლოგიკური არის ეს ერთგვარი ბრალდება თქვენ? ეს რა თქმა უნდა არის სისულელე ეს ბრალდება, იმიტომ რომ ნუ აი დღეს ალბათ საქართველოში რაც ხდება, კარგად ხედავს ყველა და ყველა ხედავს, რომ
როგორც კი ადამიანს რაღაცაზე პროტესტის გრძნობა გაუჩნდება და ანუ რაღაცის მიმართ გამოხატავს პროტესტს, ეგრევე პოლიტიკური რეალობას კიდებენ და ანუ ადალოგიურად ჩვენს რაღაც არ გვინდა რომ ჩვენი ეზო განადგურდეს და ანაზბაღი განადგურდეს, ესე იგი პოლიტიკურად აჯიჭირებულები ყოფილვართ. აი სისულელია ჩვენი პოლიტიკასთან დაკავშირება. ჩვენ კი ყველა პოლიტიკ მოუწოდეთ ვერჩიტა გქონოდა მათი პოზიციიდან და ოპოზიციიდან. მაგრამ ნუ ჩვენ ვართ პოლიტიკები და პოლიტიკოსებია. დიახ, ლევან, საინტერესოა კონკრეტულად სასამართლოს გადაწყვეტილებას როგორ შეხვდა მშენებელი კომპანია და თქვენთვის პირადად რატომ არის პრინციპული ანას ბაღის გადარჩენა? მშენებლები რა თქმა უნდა უარყოფითად შეხვდნენ და დაანგაბრდნენ ამ სასამართლოს გადაწყვეტილებაზე. რაც შეეხება რატომ არის ჩვენთვის პრინციპული, ეს არის ჩვენი ერთადერთი სივრცე. ერთერთი პატარა სკვერი, რომელიც ამ რამოდენიმე კორპუსს აქვს, საჭირო ბავშვი გამოიყვანო და იყო ის ეზო, რომელიც გაგვიდეს და ეგ კორპუსი აშენება უნდა და ანუ ამ კორპუსის აშენება რეალურად ჩვენ კარგავ ეზოსაც და ნადგურდება ეს სკვერი და ამ სკვერში განადგურება ეს ანუ ჩვენი მოფიქრებული არ არის, ეს არის ექსპერტის დასკვნები, მე რომ რეალურად კორპუსის აშენება ბოჭი აი განაცხადებ იმ პროექტს დაკარგოს კორპუსიას. და გამოუცადებელი ტერიტორია დარჩება და არ არის პრენ. ლევან, ჩვენ ნახეთ რომ კალაძე გამოეხმაურა ამ ამბავს და თქვა რომ აპირებს რომ რეაბილიტაცია გააკეთოს ანას ბაღის და ის რაც არსებობს გააფართოვოს ეს კვერი და ისე მოაწყოს. რამდენად ლოგიკური არის აი ამ განცხადების შინაარსი, რამდენად დამაჯერებლად ჟღერს თქვენთვის? რა შინაარსი დევს ზოგადად ამ განცხადებაში? ანუ ფიქრობთ თუ არა რომ შეიძლება დაუჯეროთ მერს? ანუ ფიქრობთ თუ არა რომ რაღაცა შეიძლება ამაში იდოს ისეჭვით რომ აშენდება კორპუსი, მაგრამ კორპუსის ეზო მოეწყობა და რაღაც ამას კვერად მოგასაღებენ? თქვენ როგორ გაიგეთ კალაძის განცხადება? ამის კითხვა მინდა. კალაძის განცხადება არის აბსოლუტური სისულელე, იმიტომ რომ ფიზიკურად რაც არ არის ტერიტორია, რა როგორ შეიძლება გააადიდონ სკვერი, როცა არ არის აქ ტერიტორია, რომელიდან შეიძლება ამ სკვერის გადიდება. ანუ რომელი ტერიტორიიდან შეიძლება ამ სკვერის გადიდება, ის გაყიდეს და იქ კორპუსს აშენებს და იმ კორპუსის გარდა ან სულ რჩება 47 კვადრატული მიწა. 47 კვადრატულს დავუმატებთ ანას ბაღს და 300 კვადრატიდან 800 კვადრატი გახდებაო და ნუ ელემენტარულ მათემატიკაში წარმოიქმნება ისეთი წელიღა და აი კალაძეც რა შეიძლება მასთან შეკვეთას მიწყოთ იმიდან რა ფერი გახდა და ერთხელ არ იქნება და ერთხელება არ გამოიჩინა რომ მოსულიყო და მოსწრებო ის მოესმინა რა ვიდა ჩვენ და ადგილზე ენახა რა ვითარება არის ხოლმე საიდანაც ლაპარაკი ადვილი არის, მაგრამ მოვიდეს ადგილზე და ადგილზე გაეცო სიტუაცია. ანუ ეს განცხადება ნიშნავს თუ არა იმას, რომ შეიძლება საერთოდ არ აშენდეს ამ ტერიტორიაზე და რა თქვენმა პროტესტმა შედეგი გამოიღოს? Ну, ჩვენ ვიბრძვით ყოველ შემთხვევაში უბრალოდ მაგისთვის, რომ გავაგებინოთ, რომ ჩვენ უბრალოდ ახირება არა ეს და მართლა აუცილებელია ამ კორპუსისთვის ადგილმონაცვლეობის მინიჭება და რომ დაკავშირდეს ამ კომპანიას, რომ ეხლა ჩვენ იმას არ მოვითხოვთ, რომ კომპანიას წაართვათ ეს ფიცა და ჩვენ მოგწენთ. მეანი ადგილმონაცვლეობა შენებულმა, სადაც შეიძლება შენებულმა იქ ააშენოს და ეს ისო დაგვიკვირონ ჩვენ. მოწყობა ესა. დიდი მადლობა ლევან. ლევან ქართველიშვილი, ანას ბაღის მცველი, გვესაუბრებოდა მიმდინარე პროცესების შესახებ, თუ რა ხდება ანას ბაღში და როგორ ცდილობენ აქტივისტები და ადგილობრივები აღნიშნული სკვერის ბაღის გადარჩენას. იმედი გვაქვს, რომ ქალაქის მთავრობა შეასრულებს თავიანთ დაპირებას, რომ ანას სკვერი დარჩება და რეაბილიტაცია მოხდება მისი და მოისმენენ ადგილობრივი მცხოვრებლების თხოვნას, რომ მათ ჭირდებათ მწვანე სივრცე იმისთვის, რომ მარტივად რომ თქვა ბავშვი მაინც გაასეირნონ ამ სივრცეში. დაველოდოთ მაინც მოვლენებს, გასაჩერებს თუ არა თბილისის მერია სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას და რა მოხდება ზოგადად ანას ბაღთან დაკავშირებით. დღეისათვის სულ ეს იყო, მე მგონი საინტერესო ჰეშტეგები შემოგთავაზეთ დღეს და გადაცემა დაბრუნდება უკვე ხვალ ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ზუსტად 19 საათზე. ნახვამდის. ნახვამდის.